ყოველ პარასკევს 17 საათზე პირველი რადიოს ეთერში რომან აფაქიძის პოდკასტი დიაგნოზი. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს ფენელს. დღეს გადაცემა დიაგნოზის სტუმარია დავით ბრაგვაძე, საქართველოს უსაფრთხოების პოლიტიკის ინსტიტუტის დამფუძნებელი, ექსპერტი უსაფრთხოების საკითხებში. და დღეს ვისაუბრებთ ისეთ მნიშვნელოვან და მტკივნეულ თემაზე, როგორიც არის განათლების როლი უსაფრთხოების დარგში. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში, რაც უფრო ნაკლებად არის ინფორმირებული საზოგადოება რაღაც საფრთხეებზე, განსაკუთრებით საგარეო საფრთხეებზე, მით უფრო ადვილია მათზე მტრული ნარატივის გავრცელება. ამ საკითხებზე ვისაუბრებთ დღეს ბატონ დავითთან. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და საინტერესო თემის შერჩევისთვის. ვეცდები, რომ შეიძლება ამ მწურავად დროში, რაც მოცემული გვექნება, მოახერხო და რაღაცები მიმოვიხილოთ ამ თემასთან დაკავშირებით. ანუ ჩვენ გვაქვს ახლა სისტემა განათლების, რომელშიც ინერგება ახლა მიმდინარე პერიოდში ესეთი საგანი, როგორც არის მოქალაქეობა. გეკნებათ ინფორმაცია ამის შესახებ, რა უნდა ისწავლებოდეს ამ კურსში იმისთვის, რომ უფრო მეტად დაცული იყოს ჩვენი საზოგადოება ამ უცხოური საინფორმაციო ნაკადების გავლენისგან. საინტერესო კითხვა. წლების წინ მე თვითონ მუშაობდი სკოლაში და ვასწავლიდი ასეთ საგანს, სამოქალაქო განათლება ერქვა მაშინ, ხარვიცი როგორ ვქვია, ასაუბრობდი ჯერ კიდევ ასე და იმ დროინდელი სახელმძღვანელოები თუ ის რაც იყო მოცემული მაშინ ლიტერატურა, რომლითაც ჩვენ მოსწავლეებს ამ საგანს ვასწავლიდით, ცუდი არ იყო, მაგრამ არ იყო ალბათ საკმარისად არ პასუხობდა იმ გამოწვევებს, რომლის წინაშეც საზოგადოება მაშინ იყო და დღეს მით უმეტეს არის. ჩემი აზრით, ზუსტ ამ კუთხით, რა კუთხითაც დღეს ჩვენ განვიხილავთ ამ ყველაფერს, ალბათ მნიშვნელოვანი ყურადღება უნდა დაეთმოს იმას, რომ ზოგადად დღეს ჩვენ ცხოვრობთ ინფორმაციული ნიაღვარი მოდის ყველა მხრიდან, ისეთი დროა და ძალიან რთულია არამხოლოდ ამ საქმეში გაუთვითცნობიერებელი, არამედ საკმაოდ განათლებული ადამიანებისთვისაც კი რთულია აუვიდნენ ამ საინფორმაციო ნაკადს, იმდენად დიდია. თუმცა სკოლის ასაკიდან თუ კი ჩვენ რაღაც უნარჩვევებს გამოუმუშავებთ მოსწავლეებს, რომელიც მათ საშუალებას მისცემს პირველში დაიჭირონ თავი ამ ყველაფრიდან და შემდეგ გაარჩიონ რა არის ნამდვილი და რა არის ყალბი, ისწავლონ იმის ამოცნობა, თუ როგორ კეთდება ესე წოდებული ფეიქ ნიუსი და როგორ კეთდება ნამდვილი ამბავი, ამ ყველაფრიდან გამომდინარე მათთვის გაცილებით ადვილი იქნება შემდეგ, უკვე როდესაც დასრულას აქვს მიაღწევენ, მათ უკვე ექნება სრული მზაობა იმისთვის, რომ ამ ყველაფერს შეხვდნენ მომზადებული. ალბათ ამ კუთხით ყურადღება სასურველია, რომ ამაზე გამახვილდეს და პლუს თუ იქნება იქ აქცენტები გაკეთებული ზოგადად ქვეყანაში არსებულ უსაფრთხოების გამოწვევებზე, როგორც საშინაო ისე საგარეო საფრთხეებზე, ესეც დამატებით გაზრდის მათ გათვითცნობიერებულობის ხარისხს ალბათ ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ხო, ამ ბოლო დროს ძალიან აქტუალურია ეს ორუელის თემა ჩვენს ქვეყანაში. ხო, საბოლოო ჯამში ადამიანი, რომელიც ორუელზე ბევრს საუბრობდა, შეიძლება ზოგჯერ მცდარადაც, საუკუნეები იყო იქ ნახსენები და ამ თვალსაზრისით რა თქმა უნდა მცდარად, მაგრამ იყო ნათქვამი, უფრო სწორედ არ არის ნათქვამი აქ ერთი ესეთ რამე, რომ საბოლოო ჯამში ორუელი საუბრობს მტრის სახის, ანუ რაღაც გავარჩიოთ ახლა მაშინ, ხო, რა შეიძლება შეიცავდეს საფრთხეს. მტრის სახის ფორმირება არის ძალიან ეფექტური მეთოდი საზოგადოების მართვის. გვაქვს თუ არა საქართველოში ეს რეალობა, ანუ რატო არის აქტუალური ეს ორუელი ორივე მხრიდან, ამაზეც ვილაპარაკოთ, ხო, რაღაც ვიღაცა დაბრუნდება ეს მცხოველთა ფერმის, ხო, ეს ფერმერის დაბრუნების წინააღმდეგ ხდება ამ ცხოველების გაერთიანება ზუსტად. ხო, 84 წელსში უფრო სხვა მესიჯებია, მაგრამ მაინც მტრის სახეს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა რაღაც საზოგადოების აქტივობების შეკავებისთვის. აი ამ კუთხით რას გვეტყვით? ხო, ეს ძალიან შიდა პოლიტიკური თემაა და მე ზოგადად ვცდილობ ხოლმე, რომ ამაზე ბევრი არ ვისაუბრო, მაგრამ მაინც რადგან კითხვა დამისვით, ჩემ აზრს მაინც მოგახსენოთ მოკლედ.
ეს არ არის ახალი ალბათ ქართული საზოგადოებისთვის. ყოველ შემთხვევაში, რაც ჩვენ დამოუკიდებლობა მოიპოვეთ და სავარაუდოდ მანამდეც, ეხლა მე წამიკითხავს იმ ეპოქას, ვიკვლევ საბჭოთა პერიოდს და არ ვარ ასე ვთქვათ მომსწრე იმ ყველაფრის ცოცხლად ჩემი ასაკიდან გამომდინარე, თუმცა ამ საზოგადოებისთვის ალბათ არასდროს ყოფილა უცხო ეს მტრის ხატი, ადრე თუ იყო რაღაც კაპიტალისტური სამყარო დაუშვათ საბჭოთა პერიოდში, შემდგომ და შემდგომ დამოუკიდებლობის მოპოვების შემდეგ ეს უკვე გადაიზარდა რაღაც შიდა პოლიტიკური დისკურსის ნაწილი გახდა და ყველა ხელისუფლება ცდილობდა გარკვეულწილად საზოგადოებრივი აქტივობების შეკავებას აი ამ მეთოდით, რომ გამოეჩინა ვინაი მოსი წინა ხელისუფლების როს დაუშვეს იყო, რომ ყველა ვინც იყო ოპოზიციურად განწყობილი აუცილებლად რაღაც რუსეთთან მჭიდრო კავშირებით უნდა ყოფილიყო გამორჩეული, იყო არ იყო ამას არ ქონდა გადამწყვეტი მნიშვნელობა. ამ შემთხვევაში ჩვენ მუდმივი აპელირება გვესმის წინა ხელისუფლების მმართველობის პერიოდზე. ეს ალბათ არის ჩვეულებრივი მექანიზმია, რომელსაც იყენებენ ხელისუფლებები. ეს არ არის დამახასიათებელი მხოლოდ ქართული რეალობისთვის, სხვა ქვეყნებშიც არსებობს მსგავსი, იგი მეზობელი თურქეთი რო მოვიყვანოთ მაგალითად, რაც იქ ხდება ბოლო წლების განმავლობაში, რომ აბსოლუტურად ყველა ადამიანი, ვინც ოპოზიციურად არის არსებული ხელისუფლების მიერ განწყობილი, დაკავშირებულია ფეთულა გიულენთან და მის მოძრაობასთან და უამრავი ადამიანი უბრალოდ რეპრესიების მსხვერპლი გახდა ამ რიტორიკის გამო და ხელისუფლების ამ ოფიციალური პოლიტიკის გამო, ხო? ამიტომაც ეს ალბათ გამომდინარეობს იქიდან, რომ ქვეყნის დემოკრატიული განვითარება ჯერ კიდევ არ არის იმ დონეზე, იმ ხარისხზე არ აგვიყვანია, რომ მსგავსი თემები აღარ იყოს ეფექტიანი იმისთვის, რომ ხელისუფლებამ შეძლოს გარკვეული პროცესების მართვა და საზოგადოებრივი ჯგუფებით მანიპულირება. ალბათ ეს იქნება ჩემი ასე ვთქვათ მოკლე შეფასება ამ ყველაფრის. სწორედ ამისთვის ხო არა აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა იგივე განათლებას, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს დაპირისპირება ჩვენ ყოველ ჯერზე, მე არ ვსაუბრობ ახლა არსებულ სიტუაციაზე, მე როგორც ვთქვათ 40 წლის, 41 წლის ადამიანს მქონდა იმ საბჭოთა პერიოდშიც დაკვირვების საშუალება ამაზე, მიუხედავად იმისა, რომ თლად ახლა მოზრდილს ვერ დამიძახებდა მაშინ კაცი, მაგრამ მახსოვს ეს და ვიცი როგორ აღვიქვამდით ჩვენ უცხოეთს, ზოგადად როგორც ასეთი დასავლეთს განსაკუთრებით, თუნდაც იგივე ირანსაც და ერაყსაც, აფრიკის ქვეყნებს, ანუ აი ეს ვესტის პოლიტიკა, ესე ვთქვათ, იყო ესეც საინფორმაციო გადაცემა საყოველთაო, ხო, გვიჩვენებდა რომ თელს დანარჩენ მსოფლიოში რაღაც არის ძალიან ცუდად, იქ სომალიში ბავშვები ქვდებიან შიმშილისგან, რაღაც ირანი და ერაყი ერთმანეთს ებრძვიან, მაშინთან 8 წლიანი ომი დაემთხვა, ხო, იქ ინდოეთში გარდაიცვალა, მაშინ მოკლეს ინდირა განდი, ხო? ანუ საბოლოო ჯამში ამ სიახლეებს რო უყურებდი, რჩებოდა შთაბეჭდილება, რომ შენ ცხოვრობ რაღაც სამთხეში და დანარჩენი სამყარო არის საშიში. მაგრამ ეს კარგი, ეს რაღაც გავლილი პერიოდია. ჩვენს რეალობაში იყო ესეთი მუდმივა და ეს დაპირისპირება, ჯერ ზვიადისტები, შევარდნაძისტები, მერე შევარდნაძე ახალგაზრდა რეფორმატორები, ეხლა ანუ როგორც შევარდნაძის მთავრობის წევრებს დევნიდნენ ეს ახალგაზრდა რეფორმატორები და მათგან ქმნიდნენ ტრის ხაც, გასაგებია რომ მათ ყველამ რაღაცა ავნო ქვეყანას. მაგრამ რამდენად შეიძლება ამის დრამატიზება, ამას მუდმივად მივყავართ ზიზღის ენამდე ქვეყანაში და ერთ-ერთ გადაცემაში ჩვენ ამას გავშლით. ესე ძალიან ცუდად ზემოქმედებს ადამიანებზე, მათ ფსიქიკაზე, როგორც ასეთი, იმიტომ რომ ამ ზიზღის ენაში ცხოვრება ხო რაღაცა გზებს კეტავს ბედნიერებისაკენ, ცხოვრების ლაღადახმისკენ და ასე შემდეგ, გარდა იმ სოციალური უბედურებებისა. ანუ აი ამ შედეგებს რო გავყვეთ, რის რასთან მივყავართ ამას, აი ეს უფრო მაინტერესებს და თქვენგან. ხო, რა თქმა უნდა, მე დაგეთანხმებით აბსოლუტურად იმაში, რომ განათლებას ამ შემთხვევაში ალბათ აქვს გადამწყვეტი როლი, იმიტომ რომ რაც უფრო განათლებულია საზოგადოება და რაც უფრო წიგნიერია, რაც უფრო გათვითცნობიერებულია, გაცილებით უფრო რთულია მანიპულირება და გაცილებით უფრო ან შეუძლებელიც კი ახლა ეს დაუშვათ რაღაც რიტორიკის დონეზე შეიძლება მუშაობდეს განვითარებულ დემოკრატიებშიც და გამოიყენო რაღაც პოლიტიკური დებატებისთვის შიგადაშიგ მსგავსი რაღაც მტრის ხატის ელემენტები, მაგრამ ეს არ უნდა არსად არ არის ყოველდღიური ცხოვრების ნაწილი.
ჩვენ დავგდეთ, ტრამპიც ხშირად იყენებს ამას, ხო, მის ცნობილ ტვიტებს თუ შევხედავთ, იქ ჩანს ხოლმე რამდენად სიურს დემონიზება მოახდინოს საკუთარი პოლიტიკური ოპონენტების. თუმცა ეს არ აისახება იქ საზოგადოებრივ განწყობებზე და არ ქმნის ნიადაგს საზოგადოებრივი დაპირისპირებისთვის, იმიტომ რომ ამ ქვეყანას უკვე აქვს ასწლეულების ტრადიცია დემოკრატიაში ცხოვრების და ცალკეული ადამიანების ქცევები იქ ვერ ახდენს გადამწყვეტ გავლენას ამას. ჩვენ შემთხვევაში ეს ცოტა სხვანაირად არის. ჩვენ ახლა გამოვდივართ, ალბათ თუ ძალიან ოპტიმისტურად შევაფასებ, ახლა გამოვდივართ იმ პოსტსაბჭოთა წარსულიდან და ჯერ კიდევ ვერ დავძლიეთ ის სიმპტომი, რომ ჩვენ ცხოვრობთ ერთ საზოგადოებაში, ეს ვერ გავითავისეთ ალბათ ბოლომდე, რომ მიუხედავად ჩვენი შეხედულებების ამა თუ იმ საკითხზე, ჩვენ მაინც წასასვლელი არსად გვაქვს, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება გვეუბნებიან, რომ ჯობია სხვაგან წახვიდნე წასვლელი, ჩვენ დიდათ არსად გვაქვს ამ ქვეყანაში უნდა ვიცხოვროთ, შვილები ამ ქვეყანაში უნდა გავზარდოთ და მომავალი აქ უნდა შევიქმნათ, ხო, თვითონმა მოქალაქემ. მათიდან გამომდინარე ეს დამაზიანებელია პირველ რიგში ჩემთვის, როგორც ლიბერალურ შეხედულებებს მქონე ადამიანისთვის, დამაზიანებელია ეს თითოეული ადამიანისთვის, მათზე აისახება ინდივიდებზე ის ყველაფერი, რაც ჩანს ზოგადად მე ამ საზოგადოებრივი და დაპირისპირებებიდან. იმ რეალობაში, როდესაც ჩვენ ჯერ არ მიგვიღწევია თავშოთ ინსტიტუციური მართვისთვის და დიდწილად წვეტენ გავლენიანი ადამიანები ქვეყნის განვითარების ბედს და არა ინსტიტუტები, არა ხედვები, პოლიტიკური იდეოლოგიები და ასე შემდეგ, ყველა ხელისუფლებას აქვს ალბათ ცდუნება, რომ აირჩიოს მარტივი გზა საკუთარი ძალაუფლების შესანარჩუნებლად და ყველა ხედავს ამ მარტივ გზას აი რაღაც კონფრონტაციულ პოლიტიკაში, რომ წარმოაჩინოს მახინჯის სახე მისი წინამორბედის იმისთვის, რომ საზოგადოებას დაანახოს საკუთარი თავი როგორც უკეთესი ალტერნატივა ან უკეთესი ცუცა და უარეს შორის. ეს რა თქმა უნდა არის, ну, გარკვეულწილად ამუხუჭებს ქვეყნის განვითარებასაც, საზოგადოების განვითარებასაც და დიდწილად ყურადღება ესეთ გარემოში წდება ისეთ მნიშვნელოვან თემებს, როგორც არის დაუშვათ განათლების რეფორმა, რაზეც დღეს ჩვენ საუბრობთ და ეს მთელი ენერგია, საზოგადოებრივი ენერგია, რომელიც გვაქვს, შე შემთხვევაში იხარჯება ფუჭად. ან შეიძლება ფუჭად დახარჯვა ჯობდეს იმას, როგორც იხარჯება, იმიტომ რომ ში შემთხვევაში ეს იწვევს ხოლმე ქვეყნის უკუსლას. ახლა ჩვენ შეიძლება ბევრ რამეზე ვიდაოთ, ბევრი რამე სწორად მიგვაჩნდეს ან არ მიგვაჩნდეს სწორად, მაგრამ ამ საზოგადოებრივმა დაპირისპირებამ, მიუხედავად ამისა, მე არ ვთვლი, რომ ჩვენი ქვეყანა დამოუკიდებლობის მანძილზე ერთ ადგილას დგას, ამ დაპირისპირებამ და ამ კონფრონტაციულმა პოლიტიკამ ზოგადად ალბათ თუ არ გააჩერა დიდწილად შეასუსტა სვლა მომავლისკენ. ალბათ გაცილებით წინ ვიქნებოდი ჩვენ ეს კომპლექსი რომ დაგვეძლია ცოტა უფრო ადრე და ცოტა სხვანაირად შეგვეხედა, უფრო წინ დაგვეყენებინა ეროვნული ინტერესი და ეროვნული ინტერესი რაც ეხება ისაკითხები ყოფილი ამაზე ყოფილიყო კონსენსუსი, შეთანხმება პოლიტიკურ ჯგუფებს, საზოგადოებრივ ჯგუფებს შორის, რომ არსებობს რაღაც, რასაც ჩვენ არ გამოვიყენებთ ჩვენი პოლიტიკური ბენეფიტებისთვის. თუ ამას ოდესმე მივაღწევთ, მე მჯერა რომ განვითარების ტემპი ამ ქვეყანაში გაცილებით უფრო სწრაფი იქნება. ხო, მე მგონი ახლა თვითონ პოლიტიკოსებმა რომ ეს გზა ირჩიან საკმაოდ რთულია, ანუ საზოგადოებამ უნდა უკარნახოს, რომ ეს ქცევა გახდეს არაეფექტური, ანუ მაგრამ ნუ როგორც ჩანს, აქამდე გრძელი გზა გვაქვს კიდევ გასავლელი. მეორე და ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ალბათ დღევანდელი საუბრის რაც უნდა იყოს თქვენი სპეციალობიდანაც გამომდინარე, სპეციალიზაციიდანაც გამომდინარე, ეს არის უცხო ქვეყნების და აქ ყველა გადამწყვეტი მაინც მე მგონია რომ არის რუსეთის სპეცსამსახურების მუშაობა ჩვენს ქვეყანაში, უცხო ქვეყნების მიერ კონტროლირებული საინფორმაციო ნარატივი რაში და როგორ უნდა ამოვიცნოთ ეს, ანუ რა გვაქვს ამ კუთხით დღეს ქვეყანაში? ხო, ნუ როცა საუბრობთ უცხო ქვეყანაზე, ცხადია რომ პირველ რიგში ქართულ რეალობაში და დღეს უკვე მე მგონი მსოფლიო რეალობაში პირველი ყველგან მემეზობლება თუ არემეზობლება ყველას რუსეთი ახსენდება, იმიტომ რომ ყველაზე ასე ვთქვათ მავნებელ მოთამაშეთ ამ სფეროში რუსეთი მიიჩნევა თითქმის მთელ ცივილიზებულ სამყაროში უკვე.
ჩვენ შემთხვევაში ეს არ არის ახალი და ჩვენ დამოუკიდებლობას თან სდევს ეს რუსული ახლა უკვე ბილძალას, რასაც ეძახიან, ან ჰიბრიდულ მეთოდებს, რასაც ეძახიან, ამას რუსეთი იყენებს 90-იან წლების დასაწყისიდან საკმაოდ ეფექტიანად ქართულ რეალობაში და რასაც საუბრობდით ჩვენ წინა კითხვაში, დიდ წილად იმ ყველაფერსაც იყენებს საკუთარ ინტერესის რეალიზებისთვის, იმიტომ რომ რუსეთისთვის ხელსაყრელია ეს არის მღრიე წყალი მის სამეზობლოში, მისთვის აადვილებს ასე ვთქვათ საკუთარი მიზნების მიღწევას. ძალიან ბევრ რაღაცას იყენებს რუსეთ საქართველოში იმისთვის, რომ საკუთარი ინტერესი გაატაროს და ამაში ჩვენს გარკვეულწილად ვეხმარებით, გამომდინარე იქიდან, ხო 200 წელი ჩვენ მოგვიწიან ჯერ რუსეთის იმპერიაში და შემდეგ საბჭოთა კავშირში ცხოვრება, ჩვენ საზოგადოებას რუსებს გარკვეულწილად შესწავლილი ყავთ ქართველები, ჩვენი ეთნოფსიქოლოგია კარგად იციან და იციან, რომ ადვილია საქართველოში გარკვეულ სენტიმენტებზე თამაში. და ამას ხშირ შემთხვევაში ძალიან ეფექტიანად იყენებენ. მე მახსოვს მაგალითად ერთი მაგალითი, რომ მოვიყვანოთ, 3 წლის წინ მოხდა ესეთი ამბავი, რომ თურქეთმა და საქართველომ რაღაც ხელშეკრულებას მოაწერეს ხელი, რომელთაც დაზუსტდა საზღვარი საქართველოსა და თურქეთს შორის, მაგრამ ეს ქართულ მედიაში გაშუქდა როგორც საქართველოს მიერ თურქეთისთვის 6 ჰექტრის ჩუქება. და ეს პირველად თემა ასე აწია ერთ-ერთმა პრორუსულმა საინფორმაციო არხმა, რომელიც ასევე ერთ-ერთი პოლიტიკური ძალის დაქვემდებარებაში, ასე ვთქვათ, ღიად არის მისი მაუწყებელი. სინამდვილეში საქმე სხვა რამეში იყო, დადგენილი საზღვარი გვაქვს თურქეთთან, დიდი ხანია, უბრალოდ რაღაც ბუნებრივმა მოვლენებმა გამოიწვია, რომ დადგენილი საზღვარს აც და ფიზიკური საზღვარი, მდინარე კალაპოტი შეიცვალა და ამის გასწორება მოხდა. მაგრამ ეს იმდენად ემოციურად მიიღეს ქართველებმა, რომ ყოველ წელს, როდესაც აი თან სოციალური ქსელების ეპოქაში ცხოვრობთ და ეს მემორის რო გვიგდებს ესენი, ყოველ წელს ეს ზიარდება როგორც ახალი მოვლენა. ვიღაცას უგდებს მემორიში და ეს თავიდან ზიარდება, რომ ჩვენ თითქოს ყოველ წელს თურქეთს ჩუქნით რაღაცა. რო გახსნი, იგი წერია, რომ ეს ნიუსი არის 2016 წლის, მაგრამ ამას ყურადღებას მე აღარავინ აქცევს. ეს რაღაცებს იყენებს, ესეთ სენსიტიურ თემებს იყენებს. იმათ მეორე ნაწილი არის ის, რომ დაუშვათ ძნელია თვითონ აქ ადგილობრივი გავლენის აგენტებისთვისაც ქირთულია იმის უარყოფა, რომ რუსეთი დღეს არის აგრესიული ძალა საქართველოში და მოქმედებს საქართველოს ეროვნული ინტერესის წინააღმდეგ. ამიტომ შემოტანილი აქვს მეორე ნარატივი, რომ კი, რუსეთი ოკუპანტია, მაგრამ თურქეთი ხო ოკუპანტია, სხვა მეზობლები ხო ოკუპანტები არიან. და სამწუხაროდ ჩვენი სამეზობლო, რომელიც ასევე ძალიან რთულია, ამის საშუალებას რუსულ პროპაგანდას აძლევს. რომ მაგალითად ხდება ხოლმე აპელირება ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალური იყო გარეჯის თემით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ იმისთვის, რომ არ მოვექცეთ ამ პროპაგანდისტული ნარატივების გავლენის ქვეშ? პირველ რიგში ალბათ საჭიროა, რომ რაზეც თავიდანვე დავიწყეთ საუბარი, ეს ციგნიერების დონე, მედია ციგნიერებას ეძახიან დღეს, ხო? ეს გაიზარდოს და ადამიანებს შეეძლოთ ამოცნობა იმისი, რა იმალება კონკრეტული ამბის უკან, როდესაც რაღაცას მოგვითხრობენ სინამდვილეში ამითი რისი თქმა უნდათ. და ხომ არ არის ეს ამბავი, კითხვა დავსვათ ხოლმე პირველ რიგში, რომ ეს ამბავი ხო არ არის გამოგონილი ამბავი, იმიტომ რომ წალეკილია ქართული სოციალური ქსელი აი ასეთი ყალბი ამბები. და ძალიან ბევრ რაღაცას ჩვენ ისტორიასაც იყენებენ ძალიან ცუდად, ხო, გვახსოვს. და იყენებენ მათ შორის ყველაზე ავტორიტეტულ ინსტიტუტებს იმისთვის, რომ შეეხონ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან ისტორიულ სენტიმენტებს ცუდად. და ბოლო მახსენდება ასეთი ერთ-ერთი მაღალი სასულიერო იერარქის განცხადება, რომ ილია ჭავჭავაძე მოკლეს დამოუკიდებელი საქართველოს დამფუძნებელმა მამებმა. ეს ხო არ არის მარტო ის, რომ ილია კონკრეტულ ადამიანებს აბრალებ რაღაცა, საქართველოს დამოუკიდებლობის იდეაზე შეტევა პირდაპირ. როდესაც ეს ისმის მაღალი სასულიერო იერარქის ხვიდან, რომელიც წლების განმავლობაში წარმოადგენდა ქვეყნის ყველაზე ავტორიტეტულ ინსტიტუტს, ხო?
ბოლო კვლევებით გადაინაცვლა მეორე ადგილზე და ესეც შეიძლება დროებით იყოს ან რაღაც იმ კონკრეტულ კვლევის პერიოდში დაემთხვა ასეთორე ხა მე მგონია ჯერ კიდევ ყველამ ვიცით რომ ეკლესია არის ყველაზე ავტორიტეტული ინსტიტუტი საქართველოში. აი ამასაც რწმენას რომელიც ქართველებისთვის ძვირფასია აი ამ ინსტიტუტის გავლით უტევს საქართველოს დამოუკიდებლობის იდეას, რომ იმ ადამიანებმა, ვინც ამ ქვეყნის დამოუკიდებლობა გამოაცხადეს, მოკლეს ამ ქვეყნის ერის მამა და სოციალ-დემოკრატებზე იყო, ხო, იქ საუბარი და ანუ მინიყვნენი სოციალ-დემოკრატების ხო ვიცით და ვიზე იყო აქცენტი, ხო ეს აქცენტი ხო არ ყოფილა თან ხო იმ რაღაც ევროპაზე გამრცობით იყო ეს საუბარი. ხო, აი მაგის დამატებაც მინდოდა, რომ დარტმა თანამედროვე საქართველოს მთავარ მიზანზე, რომ ევროპის დავალებით მოკლეს სოციალ-დემოკრატებმა, ესეც ანუ ევროსკეპტიციზმის გაღვიძების მცდელობა და იმ ფონზე როცა მანამდე ცოტა ხნადრე ქონდა ნათქვამი რომ რუსებს არ შეუღებიათ კაცო ფრესკები საქართველოში და რა მოხდა ეხა ერთი ორი კედელი თუ გადაღებეს. ხო, მოდი ეხა ამაზეც იმას ფოკუსირდეთ, იმიტომ რომ რაღაცა დრო მაინც და მაინც ბევრი არ აქვს, სადაც 18-20 წუთი გრჩება. ამას გავაკეთოთ ფოკუსი, იმიტომ რომ ზოგადად მე მგონია რომ განათლების სისტემის ძირითადი ერთ-ერთი ძირითადი პრობლემა არის სკოლების სეკულარიზაციის მოშლა. ანუ ჩვენ გვაქვს საბოლოო ჯამში ფაქტობრივად საშუალო სკოლებისგანაც კი მივიღეთ სასულიერო სასწავლებლები, სადაც გაკვეთილი ვარ შენახსენე რომ მუშაობდი სკოლაში მასწავლებლად, ხო? სკოლებში კი არა, უნივერსიტეტებშიც კი ვთქვათ მუღუდლები კითხულობენ, რაც მე ვიცი, თეოლოგიას. რამდენად შეიძლება საერთოდ მეცნიერება არის ესეთი მიდგომის მომხრე, რომ შენს შესასწავლ საგანთან დისტანცირება თუ არა გაქვს, შენ ობიექტურობის ფარგლებს ვერ იცავ, ხო ეს ჩვეულებრივი ამბავია. აქ გვაქვს, მე მგონი, აი ეს სკოლის სეკულარიზაციის არარსებობას მივყავართ ზოგადად იქამდე, რომ აზროვნება არ არის ჩვენი სეკულარული, თუნდაც ის რომ ეკლესიას ესეთი გავლენა აქვს ჩვენს შეხედულებებზე, ამაზე მეტყველებს და ამ დროს არსებობს ესეთი მოსაზრება და მე ამას ვეთანხმები, მე თვითონ თუ ჩემი როგორც ჟურნალისტის აზრი აქ საინტერესოა, ალბათ არა უფრო, ხო, მაგრამ მაინც მე მგონია რომ ეს ეკლესია გამოყენებულია ხშირ შემთხვევაში ზუსტად აი ამ უცხო ქვეყნის სტრულად განწყობილი ქვეყნის ნარატივის გასავრცელებლად. აი ამ საფრთხეზე როგორ უნდა რეაგირებდეთ საერთოდ? მაგასაც ცოტა რთული შედეგებიც რთული დგება და რთულია რეაგირებისთვისაც. კი. ხო, ეს ძალიან მტკივნეული თემაა. სკოლის სეკულარიზაციიდან რომ დავიწყოთ და ამ პრობლემას რომ შევეხოთ, მე შეიძლება ცალკე აღებულ ადამიანს გამიმართლა იმ ამბავში, რომ მე სადაც სწავლობდი იმ სკოლებში რელიგია რამდენიმე სკოლა ფანსი ისე დაემთხვა, რომ იმ პერიოდში თითქმის ყველა სკოლაში იყო ეს რელიგიას რო ასწავლიდნენ და არც ერთ სკოლაში არ მომიწია, რატომღაც არსად არ მასწავლიდნენ, თუმცა ვიცი რა ფორმით ხდებოდა, ეს არ იყო რაღაც რელიგიის ისტორიის საგანი, რომლის წინააღმდეგ მე აბსოლუტურად არ ვარ და პირიქით მივესალმები თუ ქართულ ბავშვებს ექნებათ ინფორმაცია მსოფლიო რელიგიებზე პირიქით. ეს ძალიან კარგია, მით უმეტეს ასეთ მულტი რელიგიურ საზოგადოებაში, როგორიც ჩვენ გვაქვს. არც იმ სკოლაში ხდებოდა რელიგიის სწავლება, რომელშიც ვასწავლიდი. ანუ ოფიციალურად ასეთ საგანი არ იყო ჩემი იქ ყოფნის პერიოდში, თუმცა მე მახსენდება ცოტა სამწუხარო ამბავი ჩემი ყოფნის პერიოდიდან, მქონდა რაღაც უსიამოვნო საუბარი ერთი ორ მასწავლებელთან, რომლებიც ითავსებდნენ ამ მგლების ფუნქციებს გაკვეთილზე, რაც აბსოლუტურად არ წარმოადგენს მათ არც მოვალეობას, არც ფუნქციას და არც არანაირ საჭიროება ამის არ დგას. მით უმეტეს სკოლა საკმაოდ ჭრელუბანში იყო, სადაც ბევრი ეთნოსის და ბევრი რელიგიური აფსარებლობის ადამიანი სწავლობდა და ესეთი იძულების წესით დაწყებით კლასებში ან ცოტა უფრო მაღალ კლასებში იძულებით როგორც ლოცვა წაიკითხონ ბავშვებმა, რომელიც საერთოდ არ არიან არც მათი კულტურით, არც ოჯახით, არც არაფრით იმ რწმენის რომლის ლოცვასაც აკითხებ, ხო, ეს ჩემთვის იყო ცოტა შოკის მომგვრელი, როცა ამას შევესწარი დიორჯე და ამარა, ნუ ამათ გონია თუ ეს მოწოდება ამათი, რომ რადგანაც მეც არ არის სკოლაში, ხო, მათ უნდა იქადაგონ ეს ჭეშმარიტი რებია, რაც არის აბსოლუტურად რაღაც წარმოუდგენელი ამბავია და ეს ალბათ დარწმუნებული ვარ სამწუხაროდ, რომ არ არის ერთეული შემთხვევები და ბევრ სკოლაში ასეთი რამე სავარაუდოდ ხდება.
სამოქალაქო განათლებაზე ვისაუბრეთ ჩვენ საგანზე, რომ მოქალაქე როგორ უნდა გავზარდოთ და ნუ პირველ რიგში ალბათ პატივისცემა უნდა იცოდეს მოქალაქემ მის გარშემო მყოფების და პატივი უნდა სცეს მათ რწმენებსაც, მათ შეხედულებებსაც, მათ აზრსაც და ასეთი მეთოდებით ჩვენ არათუ ვერ გავზრდით ნორმალურ მოქალაქეებს, პირიქით რაღაცა აგრესიას გამოვიწვევთ მათში, იმიტომ რომ ხა მე რო ყოფილიყავი სხვა აფსარებლობის ბავშვების ადგილას, ჩემში აუცილებლად აგრესია გაიგუძები და როცა რაღაცას მაიძულებენ, რაც არ მინდა რომ გავაკეთო. და მით უმეტეს არანაირი აუცილებლობა არ არის საერთოდ გააკეთო თუნდაც იმავე აფსარებლობის ბავშვებთან, იმიტომ რომ ოჯახები ყავთ იმ ბავშვებს და შეუძლიათ კვირას ეკლესიაში წაიყვანონ. ეს არ არის სკოლა, არ არის ამისთვის მოწოდე, ამისთვის შექმნილი ზოგადად, ხო? იგი კანონიც კი გვაქვს ჩვენი განათლების კანონი გრძალავს სკოლებში რელიგიური სიმბოლიკის გამოყენებას არა სასწავლო მიზნით, ანუ ნებისმიერ სხვა მიზნით გარდა სასწავლო მიზნის. ხო, და ეს ყველა მისით, რომ თითქმის ყველა კლასში ხატების კუთხეა, იქაც საკმეველი ყოველთვის სანთია და რაც ესეთი რაღაცები ხდება და ნუ სამწუხაროა, რომ ჩვენ ასე გვესმის და ალბათ ესეც დასაძლებია და შეიძლება რაღაც ახალი თაობის მოსვლასთან ერთად სკოლებში ეს პრობლემა ნელ-ნელა სადღაც დაუძლებს. ხო, მაგრამ თუ ასე უზარდეთ ეს ახალი თაობა? ხო, ესეც რა თქმა უნდა, ხო, ალბათ საპირისპირო შედეგს მოგცემ. ხო, რა შეეხება იმას, რომ რწმენას იყენებენ ჩვენ წინააღმდეგ? იყენებენ ძალიან აქტიურად თან და ეს არის ალბათ ყველაზე რთული, რასთანაც გამკლავება ჩვენ მოგიწოს, იმიტომ რომ ეს პრობლემა მოდის, ამ პრობლემას აქვს ძალიან ღრმა ფესვები. ჩვენი საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი ვერაცნობიერებს იმას, როდესაც რუსეთს მოიხსენიებს როგორც ერთმორწმუნე ერს და თავს მივიჩნევთ ერთი და იმავე ეკლესიის შვილებად, ჩვენ გვავიწყდება ხოლმე ხშირად, რომ რუსეთი იყო საქართველოს ისტორიაში ერთადერთი დამპყრობელი, რომელიც შეეხო ჩვენი ეკლესიის დამოუკიდებლობას, რომელმაც ბოლო მოუღო ამ დამოუკიდებლობას, გააუქმა ეს ავტოკეფალია წაგვართვა და დავიბრუნეთ 1917 წელს, ხო? და ადამიანები, რომლებიც იბრძოდნენ ამ ავტოკეფალიისთვის, რომლებიც იყვნენ საქართველოს ახალი ეკლესიის პირველი კათოლიკოს პატრიარქები, იყვნენ წამებულები ამისთვის და დევნილები ისევ რუსეთის და შემდგომში ბოლშევიკური იმპერიის მიერ. ამ ყველაფერზე ჩვენთან ცოტა საუბრობენ. გაგვიგია, რომ ესეთი პატრიარქები ყავდა, მაგრამ არ ვიცით ამ ხალხმა რა გამოიარა, რამდენი იომა მოსკოვის საპატრიარქოსთან, იმისთვის მოსკოვის ეკლესიასთან, მოსკოვთან, რუსულ სამღვდელოებასთან, იმისთვის რომ ეს ავტოკეფალია რეალური გამხდარიყო ისე. აქედან გამომდინარე, ალბათ ჩვენ აქედან უნდა დავიწყოთ. ჯერ უნდა აუხსნათ ბუნება ზოგადად რუსული მართლმადიდებლობის და მოსკოვის საპატრიარქოსი როგორც ასეთის მოუყვეთის ისტორია, რა გამოიარა საქართველოს ქართულმა ეკლესიამ, ქართულმა სამღვდელოებამ, იმ ადამიანებმა, ვინც ახალი ქართული ეკლესია შექმნეს შემდეგ, უბრალოდ დაიბრუნეს ის ავტოკეფალია და მერე უკვე, თუმცა ძალიან რთული იქნება ალბათ, ეხლა მე ძალიან იდეალისტურ მასში საუბრობ, იდეალისტური შეხედულებებით ალბათ, ძალიან რთული იქნება, ამიტომ რომ ჩვენ ვხედავთ ყოველ დღე სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებში, თუ სოციალურ ქსელებში ამბიონიდან რას ქადაგებენ მოქმედი სასულიერო პირები, რომელთაც თავიანთ მრევლში საკმაოდ დიდი ავტორიტეტი აქვს და მათი მრევლი მზად არის, რომ მათ სიტყვაზე რაღაცა საშინელებები ჩაიდინოს და ვხედავთ, რომ ამ საშინელებებს ჩადიან კიდეც ყოველდღიურად, ხო, რაღაც არბევენაც კინოთეატრებში დარბიან, რაღაც უმცირესობის დაზდევენ, უტყავენ, ცემენ. ძალიან რთულია ამ გზის გავლა. ალბათ თვითონ ეკლესიაშიც უნდა გაიზარდოს რაღაც ახალი თაობის სასულიერო პირები უნდა წამოვიდნენ და ადლობა ღმერთს ვასდებით არიან და ბევრ მათგანს თვალყურს ვადევნებ, რაღაც მიუყვებ ესეთ ფოლოუ რო ვიხმართ ეს სიტყვა მასზე სოციალურ ქსელებში, ძალიან საინტერესო მოსაზრებებს მოისმენთ მათგან, ძალიან პროგრესულს და ალბათ დადგება ის დროც, როდესაც ამ ადამიანებს მეტი გავლენა ექნებათ ქართულ ეკლესიაში და ამ დროს უკვე შესაძლებელი გახდება რაღაც გარკვეული ტიპის სახეცვლილება ამ ნარატივმაც განიცადოს და ვეღარ მოახერხოს მტერმა ჩვენთვის ყველაზე ძვირფასი რამის ჩვენ საწინააღმდეგოდ გამოყენება. ალბათ ეს იქნება დროში ძალიან განგძობადი პროცესი. მით უმეტეს ხა ეკლესიას კიდეც შიგნით თავის გამოწვევები აქვს და ამ ყველაფერსაც ხედავთ, ხო, ჩვენ და რთული დრო უდგას ზოგადად. ამ ყველაფრის პარალელურად ალბათ დადგება ის დროც, როდესაც ეს ადამიანები თავის სიტყვას იტყვიან და ვეღარ შეძლებს ყოველ შემთხვევაში იმ დოზით რუსეთი ამ ინსტიტუტის გამოყენებას. არ მოვერიდები ამის თქმას,
ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ ზოგადად. კი ბატონო, ბოლო 9 წუთი გრჩება, ახლა მე შევეხები ისეთ თემას, როგორიც არის თქვა ინსტიტუციური შესწავლა. რაღაც მოწინააღმდეგეს ჩემი აზრით, თუ ჩვენ გვინდა რომ რაღაც ადეკვატური პასუხი გავცეთ ამ გამოწვევებს, რომლის წინაშეც თუ დგავართ, ერთი რო აუცილებელი ამ ნარატივის იდენტიფიცირება, რითაც რატომღაც ქართულ ინტელექტუალურ საზოგადოებას ჩემი აზრით ბოლო პერიოდში აქვს არჩეული ესეთი წაყრუების პოლიტიკა, რომ ვთქვათ, ამ ნარატივს როცა ისინი თვითონ აცნობიერებენ, ხო, რომ რაღაც მართული ნარატივია ან მოგონილი და ასე შემდეგ, ამბობენ რომ ამას საერთოდ არ უნდა შევეხოთ ჩვენ, რო არ მოხდეს მისი ტირაჟირება და შესაბამისად ეს რაღაცა სივრცეებში ყოველგვარი უარყოფის გარეშე და ყოველგვარი დამატებით ინფორმაციის გარეშე თუ რას წარმოადგენს ეს ნარატივი, ვრცელდება. მეორე პრობლემა, რომელსაც მე ვხედავ, რომ არის, რომ საბოლოო ჯამში ახლა იყო ეს კონკორდატის გაუქმების ინიციატივა ხო რესპუბლიკური პარტიის მიერ. ჩემი აზრით ისეთ ქვეყანაში როგორც საქართველოა, ბოლო პერიოდში მიმდინარე მოვლენების ფონზე ეს თემა ძალიან კარგად უნდა გაშუქებულიყო, ხო, ეს ინიციატივა, საერთოდ რატო დაიბადა ეს აზრი, მაგრამ დავით ბერძენიშვილი იყო მხოლოდ ჩემთან ეთერში წინა კვირას და მე რაღაცა სხვა ისეთი სერიოზული გადაცემა ამისთვის მიზღვნილი არ მინახია. ანუ საბოლოო ჯამში პრობლემას კიდე რა ქმნის? რუსეთში მუშაობს რამოდენიმე ინსტიტუტი, რომელიც ჩვენ ვსწავლობს. და საქართველოში რუსეთმცოდნეობის ინსტიტუტი არ არსებობს. ანუ ჩვენ ჩვენს წინააღმდეგ მომართულ სახელმწიფოს არ ვიკვლევთ არანაირად. აი ამაში ხო არ არის რაღაცა გამგამოსავალი, რომ ვისწავლოთ ბოლო-ბოლო რას ვიკეთებს ეს ძალა. პირველიდან რო დავიწყოთ, რაც აღნიშნეთ, მე აბსოლუტურად საწინააღმდეგო მოსაზრება მაქვს და მგონია რომ პირიქით, და იმიტომ რომ ჩვენ საუბრობთ ხშირ შემთხვევაში ისეთ რამეზე და დღესაც ვახსენებთ რამდენჯერმე, რომ ძალიან რთულია საზოგადოების სოლიდური ნაწილისთვის იდენტიფიცირება იმ ნარატივების და ისე ექცევიან მათი გავლენის ქვეშ, რომ ვერ ცხდებიან ისი გავლენის ქვეშ ექცევენ. ამიტომ არ ვიცი, ინტელექტუალები იქნებიან ისინი სფეროს ექსპერტები, სხვადასხვა ადამიანები, რომლებიც უფრო ადვილად ხდებიან ამას, იმიტომ რომ შესაბამისი განათლება აქვს, შესაბამისი ცოდნა აქვს და სკილ უნარჩვევები აქვს შესაბამისი იმისი, რომ ეს ყველაფერი ამოიცნონ. პირიქით მათ ეს უნდა, ამაზე უნდა ისაუბრონ და საზოგადოებას აუხსნან, მარტო ის კი არ უთხრან, რომ ეს რუსული ნარატივია და მორჩა ამით და თემა დაიხუროს. რატომ არის რუსული ნარატივი, იმიტომ უნდა აუხსნან. რაღაც კონკრეტული ნიუსი თუ რაღაც კონკრეტული ხაზი რო ვრცელდება პროპაგანდის, რატომ არის ეს, რამდენად აზიანებს ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ სახელმწიფოს და რამდენად ასხავს მტერს, მტირის ციხეზე წავს, ეს ყველაფერი ჩვენ უნდა აღხსნათ. ჩვენ თუ გვეზარება ადამიანებს, ვინც ამაზე სპეციალისტებით და თავს მივიჩნევთ ამ ყველაფრის ცოდნეებად, ამაზე ლაპარაკი და ახსნა იმ ადამიანებისთვის, ვინც ამ ახსნას საჭიროებენ, ну машин чавтоанцо ჩვენ არსებობა სამსფეროში აზრი არ აქვს. ეს პირველი რაც მინდოდა მეთქვა და მე ვისურვებდი რომ გაცილებით უფრო მეტი ენერგია მოახმარონ, ეს კი არ იყოს რაღაც ელიტურ კლუბური შეკრებების საგანი, სადაც იკრებებიან ადამიანები, რომლებიც ისეც კარგად იციან და ისეც კარგად ესმით რა რაზეასაო. არამედ გაცილებით უფრო ფართო საზოგადოებას გააგებინონ რა არის საფრთხე და ზითად რატოა საფრთხე, ეს არის უფრო მნიშვნელოვანი. კონკორდატის საკითხსა შეეხება, ну ესეც ალბათ ის პოლიტიკური განაცხადი იყო რესპუბლიკური პარტიის მხრიდან და გეთახმებით რომ მსგავსი ინიციატივები, მსგავსი იდეები, ну არაორდინალური იდეა ხო ქართულ სინამდვილეში ხა, იმიტომ რომ თავის დროზე ამ კონკორდატის გაფორმებასაც ხანძლივი პროცესი უძღოდა წინ, ბევრი რამდენს იმ კონკორდატში განსაკუთრებით კულტურული მემკვიდრეობის დაცვის საკითხებში, რაზეც მე ბევრი წამიკითხავს, რაც პრობლემებს ქმნის ყოველდღიურობაში და ჩვენ ხედავთ, რომ თვითნებობით და რაღაცა თვითნებური მიდგომით ხშირ შემთხვევაში სვეტი ცხოვრების საძირკველში ცემენტის ჩასხმა და ხშირ შემთხვევაში ხდება ისე, რომ ზიანდება კულტურული მემკვიდრეობის ძეგლები და სახელმწიფოს არ აქვს ეფექტური მექანიზმები იმისთვის, რომ ეს ყველაფერი შეაჩეროს ელემენტარულად.
ადგილებია საერთოდ, სადაც კულტურული მემკვიდრეობის დაცვის აგენტოს იურისდიქციას საერთოდ ვერ ვრცელდება ბევრი რამის გამო და საინტერესოა სულ გაუქმებაზე თუ არ იქნება საუბარი, ალბათ რაღაც საკითხების ცვლილებაზე და რაღაც მიდგომის ცვლილებაზე შეიძლება იყოს ახაც საუბარი და საინტერესო იქნებოდა ხო ყველა პოზიციის მოსმენა, მათ შორის ვინც იცავს ამ კონკორდატის შეიძლება ყველა მუხს ან მის ნაწილს და კი ამ ყველაფერზე უნდა ვინიშნებოდ წინააღმდეგ შემთხვევაში წინ ვერ წავალთ და ყოველთვის ვიქნებით იქ სადაც ვართ. Да, мы сами გამახსენეთ რა ინსტიტუციური, ანუ ეს ინსტიტუტები რო ჩვენზე მუშაობენ და ჩვენ არანაირად. ხო, ეგ არის, ეს არის ძალიან სამი წუთი გვაქვს ოღონდ სულ. კი, ვეცდები რომ ძალიან მოკლედ თქვა. ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, იმიტომ რომ ერთი მხრივ საქართველოსში ну, საექსპერტო წრეებში და ალბათ საზოგადოებაში დიდია შეთანხმებული ვართ, რომ რუსეთი არის საფრთხე ნომერი 1 და ამაზე დიდი საფრთხე ნომერი 2 გაცილებით შორს არის, ან ძალიან დიდი სხვაობაა მათ შორის და ამავე დროს რაღაცა რუსეთის კლევა, რუსეთის როგორც ფენომენის, მისი პოლიტიკური სისტემის არ არის მაინც და მაინც ბევრი ადამიანის ინტერესის საგანი, არ იქნება პრესტიჟულად, არ ვიცი. და ხო, არა გვაქვს აკადემიური ისიც კი, ანუ ინსტიტუტები, უნივერსიტეტებში არ გვაქვს შესაბამისი კათედრები თუ რასაც დავარქმევთ, დეპარტამენტები, რომლებიც არიან ადამიანები, ცალკეული ადამიანები, მაგრამ ამას არ აქვს ის მასშტაბი, რაც უნდა ქონდეს ისეთ ქვეყანაში, როგორიც საქართველო. და ზოგადადაც მარტო რუსეთის მიმართულებით არა, ჩვენ ძალიან ბევრი სკოლის ტრადიცია დავკარგეთ, რომელიც აღსადგენია და რომელიც გვჭირდება, იმიტომ რომ პირველ რიგში გვჭირდება ჩვენი ეროვნული უსაფრთხოები. აქ ისე აღმოჩნდა რუსეთში, ვინც დადის ახლა კლევარი თუ დადის, რომ პოლიტიკოსი რო ჩადის მოსკოვში, ის ცოტა სხვანაირად ჩანს და გასაგებია, რომ შეიძლება სხვა მიზნები ამოძრავებს, მაგრამ ხშირ შემთხვევაში მე მინახავს, რომ კლევრების მიმართ ჩნდება აგრესია, რომლებიც მოსკოვში მიდია. კლევარი თუ არ წავიდა ადგილზე, ველზე არ გავიდა, ასე ვთქვათ, არ ისწავლა ის რაც მის ინტერესის საგანია ხა და ადამიანმა იძახოს, რომ რუსეთი აინტერესებს და რუსეთში ჩასვლა იუკადრისოს, ნუ ეს წარმოუდგენელი ამბავია. ალბათ ამას მეტი ყურადღება უნდა დაეთმოს და უნივერსიტეტებს ამ შემთხვევაში და განათლების სისტემაში ზოგადად. სკოლიდან ამას ვერ დაიწყებ, ესეთ თონი შესწავს. უნივერსიტეტებს უნდა ქონდეთ ფუნდამენტური როლი, რომ მათ გამოიჩინონ ინიციატივა, რომ ეს საკითხი დაიზრას და მიიზიდონ კვალიფიციური კადრები ამ მიმართულებით. იტომედეს ეხა სლავისტიკა ბევრი უნივერსიტეტისთვის არის პრიორიტეტული, ანუ სკოლარშიპები სლავისტიკაში ძალიან გავრცელებულია ბოლო დროს, იმიტომ რომ ეს არის რეალური გამოწვევა მთელი მსოფლიოსთვის. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. დღეს უბრალოდ იმედი გვაქვს, რომ კიდევ შევხვდებით და ვილაპარაკოთ ესეც საინტერესო საუბარი გვექნება ჩვენთვის მნიშვნელოვან თემებზე. წარმატებებს გისურვებთ. ყოველ პარასკევს 17 საათზე პირველი რადიოს ეთერში რომან აფაქიძის პოდკასტი დიაგნოზი.